ქართული ოცნების საარჩევნო სიის პირველ ნომერს კი ბიძინა ივანიშვილი დაასახელებს. პარტიული სიასრულის შემადგენლობით სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი. დღეს კოალიციის პრესპიკერმა მაია ფანჯიკიძემ ამ თემაზე განცხადებაც გააკეთა და თქვა, რომ არ არის გამორიცხული, რომ ტექნიკური მიზეზების გამო მაჟორიტარ კანდიდატთა სიაში გარკვეული გადაადგილებები და ცვლილებები შევიდეს. თავისუფალმა საქართველომ ტრადიციონალტთა კავშირმა და თეთრებმა იმერეთის საარჩევნო ოლქებში ასევე ერთიანი მაჟორიტაობის კანდიდატები უკვე დაასახელეს. ცნობილი ხდება, რომ ქუთაისში ნაციონალური ქართული ოცნებიდან გუბაზ სანიკიძეს და ნაციონალური მოძრაობიდან თევდორაძეს თემურ შაშიაშვილი დაუპირისპირდება. ხარაგაულში პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ყრუაშვილი იბრძოლებს. ჭიათურაში პარლამენტის ყოფილი წევრი და ჭიათურის ყოფილი მაჟორიტარი თემურ ჯაფარიძე იყრის კენჭს. მაჟორიტაობისთვის ბრძოლაში ბაღდადში ადვოკატი იოგო გულებაძე, თერჯოლაში კი იაზონ ულაზე ჩაერთვებიან. ერთიან მაჟორიტარულ კანდიდატებს პარტიები იმერეთის დარჩენილ ხუთ ოლქში უკვე უახლოეს დღეებში წარადგენენ. ძალიან ბევრ ამას შევთავაზებ საზოგადოებას და მინდა გითხრათ, რომ დღეს როგორც ვითარდება საქართველო, ეს არის ანტიქართული და ჩვენ უნდა დავაბრუნდოთ ის, რომ საქართველო იმართებოდეს ეროვნული განწყობიდან გამომდინარე და ხალხის ეროვნული მომავლიდან გამომდინარე. ფაიჩნობთ ამ ადამიანებს ყოველ შემთხვევაში ნაწილს მაინც და ეს არ არის არცერთი შემთხვევითი ადამიანი, რომელიც გამარჯვებისთვის არ იბრძოლებს. ჩვენ შევისწავლეთ თითოეული მათგანის როგორც ბიოგრაფია, ისე წინა არჩევნებში ნაჩვენები შედეგები და თითოეული მათგანი იბრძოლებს გამარჯვებისათვის.